გამომარჯოს ხალხო, დავბრუნდი და ესეთი ახალი ვიდეოთი დაბრუნდით. დიდი ხანია ვიდეო არ გადამიღია, მაგრამ იგი არ აუშავს. თავარი ახლა ვიგებ ახლა. მოკლედ, ამ დღეებში მივიდოდი ბათუმში, ხო და მინდა ვლოგი გადავიღო რა. ხო და მოდი წინა დღეებსაც გადავიღებ. ნენორ ცოტა საინტერესოც იქნება და მარტო ბათუმის ვლოგი რო არ იყოს. და ახლა მივიდოდი ვარჯიშზე. ხო და ჯერ მოდი ყავას დავлე, რაღაცებს შევჭამ რაღაც იგი. მე ვიხოდები, წავიდეთ ვარჯიშზე. თან მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ჯერ ძალიან დიდი იუთუბერიც არ ვარ, ხო და ჩემს მეგობრებს არც ისე უნდათ ჩემ ვიდეოში გამოჩენა. ხო და ცოტა წონად გადავიღებ ბათუმში რაღაცებს, მაგრამ კარგი ვიდეო გამოვა, დამიჯერეთ. კარგად დავამონტაჟებ, მოსაწყენი არ იქნება, ჩაუჯექით და თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო დაალაიქეთ და გამოგიწერეთ. იმიტომ რომ ძალიან კარგი ვიდეო შემოგთავაზებთ. შეიძლება ვერ შემოგთავაზოთ ყოველ დღე, იმიტომ რომ ცოტა გადატვირთული გრაფიკი მაქვს, აბიტურიენტი ვარ, როგორც იცით ჩემმა მაყურებელმა. ამჟამად ვარ 82 გამომწერზე, ძალიან ცოტაა, მაგრამ იმასთან შედარებით ცოტა ბევრია, მანამდე რაც მყავდა. წინა ვიდეო ძალიან გამივარდა და მაგით მომემატა ცოტა გამომწერი. ხო და მოდით მეგობრებო, ეს ვიდეოც გავარდეს და ლაიქ და გაუზიარეთ მეგობრებსაც რა და გაიგოს ჩემს შესახებ ბევრმა. კარგით, მოდით წავიდეთ ახლა, ცოტა ყავა დავლიოთ, გამოვხიზდეთ, თორე ცუდო თუ. ხო, რადგან ვარჯიშობ, დიდად დიეტას არ ვიცავ, მაგაზე არ დაწეროთ კომენტარები, იმიტომ რომ ბავშვობიდან ძალიან გამხდარი ვარ. ხო და რაც არ უნდა ვჭამო, არ მემატება წონა. და რასაც მინდა იმას ვჭამ რა. ხო და მე კარგად ვზნობ თავს და რა ვიცი, სხვა არაფერი. ამიტომაც მოდი შევიყავოთ თავი. რასაც მინდა იმას ვჭამ. და წონაში არ ვიმატებ, მაგრამ ხელებში და მოკლედ კუნთებში მიდის რა, უფრო. არ ვიცი როგორ, მაგრამ ეგეა. მოკლედ ხალხო, წინა ვიდეოებს რაც შეეხება, მაგ ვიდეოების გაგრძელებას ვაპირებ, არ გეგონოთ რომ დავანებე თავი. უბრალოდ ახლა ძალიან დიდი თოვლია, როგორც მოგეხსენებათ გურიაში, მე გურიაში ვცხოვრობ, კერძოდ ოზურგეთში. აი ხალხო, ესეთი თოვლი გვაქვს ოზურგეთში. ლამაზია, მაგრამ დიდად არ მიყვარს თოვლი. ხო და ძალიან დიდი თოვლია, ვერც გავედი იმ ადგილას, საიდანაც ვიღებდი მე ვიდეოებს. ხო და ახლა ველოდები თოვლის დადნობას, რომ გავიდე და შემოგთავაზოთ ის ვიდეოები, რომელიც მოგწონთ თქვენ ძირითადად. არ ვიცი, შეიძლება ესეთი ვიდეოებიც მოგეწონოთ, თუ მოგეწონება დაწერეთ კომენტარებში და მე ამას გავაგზავნებ, რა თქმა უნდა. როგორც თქვენ მოგეწონებათ, ისეთ ვიდეოებს გადავიღებ. მე ვარ თქვენზე დამოკიდებული. თქვენ შეიძლება ის მოგწონთ, მაგრამ არ იცით მე როგორ ვიდეოს გადავიღებ შემდეგში. შეიძლება ის უფრო მოგეწონოთ. ექსპრომტად მე შემოგთავაზებთ ესეთ ვიდეოებს და თქვენ დააგვედით თუ მოგეწონებათ ეს ვიდეოები, დაწერეთ კომენტარებში და თქვით რომ გავაგზავნო. ჩემთვის არ არის პრობლემა, ჯერჯერობით და აუცილებლად გადავიღებ ესეთ ვიდეოებს, თუ რა თქმა უნდა საშუალება იქნება და ისეთი რაღაც მოხდება, რომ გადასახებად გხირდეს. აი ესეთ ყულა ბლოგს ვერ გადავიღებ, იმიტომ რომ საინტერესოც არ იქნება. ხო და მოდი ახლა ყავას დავლებ, რომ ბევრი არ ვილაპარაკო და გავაშვები ვარჯიშზე. Let's go. აი ხალხო, ასე ფეხი დავდივარ, ჯერ მანქანა არ მყავს. მანქანა კი არა, პრავაც არ მაქვს. აუჯობა. გამოვიცვალოთ ახლა და
მოკლედ ხალხო, აქ იყო copyright მუსიკა და მომიწია რომ ხმა ჩამიგდო ვაფშე რომ არ დამდებოდა ბანი ან რაღაც ვიდეო წაეშალა YouTube-ს. ხოდა უბრალოდ ვამბობ აქ რომ ვაკეთებ ბოტს ერთ მისვლაზე და ყოველ ჯერზე რომ მივალ 80-მდე უნდა ავიდეთ ხო რა. всё, მეტი არაფერი. მოკლედ ხალხო, დავასრულე ვატში. ძირითადად ბევრი არ გადამიღია, იმიტომ რომ არ მომიგეცავ. ხოდა, უდეს ვიხავში ჩემი ხარცის. ახალ როდები მეგობარს, გამოიწყოს და წავალ. და რამე მოხდება გადავიდეთ ამ. ხალხო, კაროჩი მოვედი სახში და კაროჩი ტემუ და გამოწერილი ჩამომივიდა ეს ბრონი. ჩემაც მომ გამოიწერა რაღაცები და ეს ჩავაგდე მეც კაროჩი რა, просто რაც ის კი ანახით. იაფიანია, მაგრამ მოუხდება iPhone-ს. ყველაზე სასიამოვნო მომენტი ხალხო. просто უჩივიგა. კი არა ორიგინალია, მაგრამ წერს გიგია. გამარჯვეთ ხალხო, ჩამოვედი ბათუმში. აგერ ჩემს ძმას ერთად ვარ, დავიშალეთ ახლა მე და ჩემი მეგობრები. ისინი სხვაგან წავიდნენ და მე შევხვდებით. იგენს არ უნდათ გამოჩენა როგორც თქვი. ხოდა ახლა წავალთ, ცოტა შევჭამთ და რამე საინტერესო მოხდება, ჩაგერთვებით რა. მოვეცრა საშუალებაში და 10 ლარი შოუმეში უგეთეთ ნახოთ ახლა გავსიჯოთ და თუ მომეწონათ ავაპიარებ რა დიდი არაფერი გავიარებ იქნება მაგრამ ვიტყვი რა სად მდებარეობს ბათუმში ეს ადგილი დიდი არაფერი ეჩუბია სადაც ყვინე მაგრამ არის რა ნორმალური ის არის კარგი რომ ძალიან მალე მოიტანეს 5 წუთის ადამიანები მოკლედ კარგია რა რომ მაინც ჩავსვამდი ისაც და აგრესაც მიუწით კაროჩი წამოვედით დაი და ახლა მივდივართ მოულში რა და მე ბულვარში გავისვენებთ წამოწავ აი თამი საინტერესო მოხდება და ეგრევე ჩაგერთვებით რა მოკლედ ხალხო ახლა მოვიდით ეშმაკის ბორბალთან რა. აი. ხოდა ვინდა რომ დავუჯდეთ, მაგრამ არ ვიცი ფული თუ გვეყოფა რა, იმიტომ რომ მე ახლა დავიწყე ბლოგის გადაღება თავიდან. ძალიან დიდი ხანია ვარ ჩამოსული რა. ხოდა ფული დავხარჯით რა, ცოტა. და ძალიან ცოტა დავჭა. ნახოთ რა ეღირება. მოკლედ ხალხო დავჯექი. ვეყოფული რა 10 ლარი და. ხოდა არაჩი მივდივართ რა, ზევით. ნახოთ რა, ნუ ადრე ვარ ნაჯდომი, მაგრამ არ მახსოვს რა. ნახოთ ახლა და ხედებს შემოგთავაზებთ რა უკვე ასვლიდან. ახლა მოკლედ ავდივართ რა ზევით. ესეთი რაღაცა ხდება რა. ნისლია დაწოლილი ზღვაზე და ძალიან ამაზეა. აი ამბანის კოშკიც აიაღერა. მოკლედ სილამაზეა მაგარი რა. აი იქით მელოდებიან ჩემები. ხახო შეხედეთ რა გავჩითე პროს ბათუმში. ძველი აუზი არ ვიცი რა იყო ახლა მაგრამ ძერსკი ადგილია რა. ახლა ესენია გაფუჭებული მე მეგონა იმუშავებდა რა. მაგრამ
ფუჭებულია როგორც ჩანს. ამ პონჩი აქ. თუ იცოდეთ ეს ადგილი ვაფშე? მე არ ვიცოდი. მოკლედ ხალხო, აქ დასრულდა ეს ვლოგი, უკვე მეორე დღეა. წინა დღეს ვეღარ მოვახერხე ვერაფრის გადაღება, იმიტომ რომ ტელეფონიც დამიჯდა და თან არც ისე საინტერესოები ხდებოდა. მაგრამ ბოლოსკენ მოხდა ძალიან საინტერესო რაღაცები. ვაფშე ბოლოს მატარებზეც კი უნდა დავაგვიანეთ. დრო გაგვეპარა, ტაქსი გავაჩერეთ, ვაფშე არ ვიცოდი ფული თუ მქონდა რა. ხო და იმ კაცმაც ცალკე ჯარიმები აირტყა, ძალიან ბევრი წითელზე გაიარა. იმენა მივხვდით რა. ჩამოვედით თუ არა ტაქსიდან ეგრევე გავიქეთით მატარებლისკენ. ბოლო წამს მოუსწარით ხალხო, იმენა გადიოდა რა და შევახდით ეგრევე მატარებლებს. არ ვიცი თუ მოვიპოვოთ მაგ კადრებს, მაგრამ ჩავსვამ რა. აბა ხო, დალაიქეთ ეს ვიდეო, მოგეწონათ, გავამიწერეთ, აფრი უეჭველი შემოხდეთ ვიდეოს, რომელსაც ადრე ვიღებდი. Peace.